საშვილთაშვილო საქმე, რომელიც ქვეყნის წინსვლასა და ერის სულიერ სიმტკიცეს მოემსახურება. ასეთია კულტურის მინისტრის განცხადება ოსტატთა რეესტრის შექმნის შესახებ. ხელოვან და ნიჭიერ ოსტატებს ფართო ასპარეზზე გასვლის შესაძლებლობა ეძლევათ. სხვადასხვა პროფესიის შეგირდი ქვეყნის კულტურულ-ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლის მაღალი ხარისხით დაცვა შეძლებს. ქვითხურო, ხითხურო, კირითხურო, სახურავთა ოსტატი, მჭედელ ზეინკალი, მეავეჯე, ხარატი, დეკორატორი, მლესავი, მძერწავი, ყორემწყობელი. ეს იმ სპეციალობების მცირე ჩამონათვალია, რომელთა მცოდნეები დღეიდან 15 ივნისამდე განაცხადის გაკეთება შეძლებენ. რეესტრში მოსახვედრად სურვილის გამოთქმა პრაქტიკოს ოსტატებს კულტურის სამინისტროს ოფიციალურ Facebook გვერდზე, ასევე ელექტრონული ფოსტისა და ცხელი ხაზის მეშვეობით შეეძლებათ. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის, რომ კანდიდატებს უნდა ახასიათებდეთ განსაკუთრებული მოკრძალება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისადმი. სანაცვლოდ ჩვენ, რა თქმა უნდა, მათ შევუქმნით ღირსეულ სამუშაო პირობებს და მათთან ერთად ვიმსჯელებთ იმაზე, თუ როგორ მაგალითად გამოვასწოროთ უკვე ის მნიშვნელოვანი ხარვეზები, რომელიც არაპროფესიონალი ოსტატების თუ ადამიანების მიერ მიყენებული აქვს უკვე ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის არაერთ ძეგლს დღემდე სამწუხაროდ. განცხადებებს პროფესიონალ არქიტექტორ რესტავრატორთა გუნდით დაკომპლექტებული კომისია განიხილავს, რის შემდეგაც შესაბამის დასკვნას გასცემს. კერძოდ, კულტურის სამინისტროს სისტემაში დასაქმების ან დასაქმებამდე კვალიფიკაციის ამაღლების შესახებ რეკომენდაციას. კვალიფიკაციის ამაღლებისთვის თეორიულ-პრაქტიკული წვრთნების კურსებს კულტურის სამინისტრო უზრუნველყოფს. რეესტრში აღრიცხული ოსტატები დამატებით პრაქტიკულ გამოცდილებასა და ცოდნას შეიძენენ. ერთწლიანი პერიოდის წარმატებით დასრულების შემთხვევაში კი სერტიფიკატს. 2022 წლის 1 მაისიდან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მუშაობის უფლება მხოლოდ სერტიფიკატით დადასტურებული პროფესიული უნარების მქონე სპეციალისტებს ექნებათ. იმედი გვაქვს, რომ ნამდვილი ოსტატები, ისინი, ვინც მშვენივრად განასხვავებენ რა სხვაობა და რა განსხვავება ჩვეულებრივ მშენებლობაზე მუშაობასა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე მუშაობას შორის, გამოგვეხმაურებიან და ჩვენ უკვე გვექნება საქართველოში ხელმარჯვე ნამდვილი ოსტატების რეესტრი. ინიციატივის განხორციელებაში უწყებასთან აქტიურად თანამშრომლობს კულტურულ-ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლების რესტავრაციის კოორდინატორი და პროექტების ავტორი ტარიელ კიპაროიძე. ის აღნიშნულ სფეროში 1974 წლიდან მოღვაწეობს. მოლოდინი დიდი აქვს, საქმეს კი მოსახლეობისა და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე შეუდგება. მოიძებნება საქართველოში მაღალი რანგის ოსტატები, რომლებიც უხვად არის ასეთი ოსტატები მუშაობენ უცხოეთშიც. ჩვენ ვიცოთ არა მარტო საქართველოდან, უცხოეთიდანაც, თუ ვინმე სადმეერეს, რომელთაც სურთ, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ ეროვნულ საქმეში. მოლოდინი დიდია. ოსტატთა რეესტრის შექმნის აუცილებლობა ქვეყანაში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართულებით არსებულმა პრობლემებმა განაპირობა, რაც კვალიფიციური კადრების სიმწირით იყო გამოწვეული. პროფესიული მრწამსით გაჯერებული საპატიო საქმით კი აღნიშნული დილემა მოიხსნება. ისტორია, კულტურა, მემკვიდრეობა, სიმდიდრე, რომელიც საქართველოს გააჩნია და ერს იდენტობას უნარჩუნებს, არაერთი თაობის საკუთრებად იქცევა.